Ორგზის ოლიმპიური ოთხგზის მსოფლიო და სამგზის ევროპის ჩემპიონი ლეგენდარული ქართველი პალავანი ლევან თედიაშვილი 75 წლის ასაკში გარდაიცვალა. ის საქართველოს ისტორიაში ერთადერთი მოჭიდავე იყო, რომელმაც ჩემპიონის ტიტული სამ სხვადასხვა წონით კატეგორიაში მოიპოვა. სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციის მიერ ორგანიზებულ გამოკითხვაში ის მეოცე საუკუნის მესამე საუკეთესო ქართველ სპორტსმენად დასახელდა. ლევან თედიაშვილს მიღებული აქვს ვახტანგ გორგასლის სახელობის ორდენი. ლეგენდარული ქართველი სპორტსმენის გარდაცვალებასთან დაკავშირებით მწუხარებას გამოთქვამს საქართველოს მთავრობა და ლევან თედიაშვილის ოჯახს სამწიმარს უცხადებს.